2018 წლის 17 სექტემბრიდან სკოლებში ახალი სასწავლო პროცესი იწყება. ქუთაისში თითქმის ყველა საჯარო სკოლაში აქტიური სამზადისი მიმდინარეობს. ქუთაისის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსის ფუნქციათა შემსრულებლის თქმით, ქუთაისში ყველა საჯარო სკოლაში შეუფერხებლად დაიწყება სასწავლო პროცესი. ესე იგი 2018 წლის 17 სექტემბრიდან ქუთაისის 38-ვე საჯარო სკოლაში შეუფერხებლად ვიწყებთ სასწავლო პროცესს. რაც შეეხება 8 საჯარო სკოლას ქუთაისის მიმდინარეობს სრული რეაბილიტაცია, აღნიშნული სკოლის მოსწავლეები გადანაწილებულია სხვადასხვა საჯარო სკოლაში, რომლებიც შეფერხების გარეშე დაიწყებენ სასწავლო პროცესს. სასწავლო პროცესს დაიწყებს ქუთაისის მეორე საჯარო სკოლაც, სადაც რამდენიმე თვის წინ ჭერი ჩამოინგრა. ამ დროისთვის სკოლა სასწავლო წელს ჩამონგრეული ჭერის ფონზე შეხვდება. ქუთაისის მეორე საჯარო სკოლაშიც სასწავლო პროცესი დაიწყება ჩვეულებრივად. არის ჭერი დაზიანებული, რომელზეც არის შუალედური ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც საჭიროებს დაზუსტებას. მეორე სკოლაშიც განახდება 17 სექტემბერს სასწავლო პროცესი, ისე რომ ბავშვების უსაფრთხოება იქნება დაცული. ახალი სასწავლო წლისთვის მზადება მიმდინარეობს ქუთაისის 21 საჯარო სკოლაშიც. სამზადისში ჩართულია სკოლის თითოეული პედაგოგი. შემიძლია ვთქვა, რომ ახალი წლისთვის მზადება სკოლაში ინტენსიურად მიმდინარეობს. პირველ რიგში გავამჯობესეთ სკოლის ინფრასტრუქტურა, ჩავატარეთ სარემონტო, სარეაბილიტაციო სამუშაოები, მოვაწყვეთ რიგის საკლასო ოთახები, მივიღეთ პირველ კლასელები. იყო ძალიან მაღალი კონკურენცია სკოლაში, აი წამების განმავლობაში ჩვენს მიერ განსაზღვრული ადგილები შეივსო. ბევრი მთხოვნელი ყავს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვაკმაყოფილებთ ყველას მოთხოვნას, იმიტომ რომ სკოლა ვერ იტევს იმაზე მეტ მოსწავლეს, ვიდრე ამ ეტაპზე ირიცხება სკოლაში. დიახ, ასე რომ ვფიქრობ, რომ ყველაფერი კეთდება ის, რაც უნდა გააკეთდეს ახალი სასწავლო წლის დასადგომად. ქუთაისის მასშტაბით სულ 38 საჯარო სკოლა ფუნქციონირებს. ქუთაისის სკოლებში ჩარიცხულ პირველკლასელთა რაოდენობა 2682 შეადგენს. მარიამ კუხიანიძე და გიორგი დოღონაძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.